Raunda miulotsot, Moskovshi rom disertatsia daitsva. Andreea Guazavastvis ruseci datsuli disertatsiis gamo, misalotsi baretebis gagzavna Gorisa da Atenis eparkhiashi gvirchies. Tavad mitropoliti eparkhiashi ar dakhvda. Ar dagvindoda gvekitkha, ratom tsavida samitsniro kharisxis misakhebat Moskovshi. Sviato Tikhonovskis, martmadideblur humanitarul universitetshi. Sirtskhvilia rom kartveli episkoposi da mitumetes Goris episcoposi, calaki romelic, cuvelaze meta dazaral, da ureta s-o razli somši, a iam calaki episcoposi, garbi s-o usetši, da ik edulops, tavistavac hadi iam ciuknia, niseni iam haris. Როგორც უნივერსიტეტის ვებგვერდზე გამოქვეყნებულ ინფორმაციაში ვკითხულობთ, სადისერტაციო საბჭოს წევრებმა მიტროპოლიტისთვის სამეცნიერო ხარისხის ღვთისმეტყველების კანდიდატის მინიჭებას მხარი ერთხმად დაუჭირეს. Სპეციალისტების შეფასებით მიტროპოლიტის რუსეთში დაცული ხარისხი შესაძლოა იმას უკავშირდებოდეს, რომ საქართველოს საპატრიარქო ტახტისთვის ბრძოლაში შიო მუჯირს კიდევ ერთი კონკურენტი გამოუჩნდა. Ეს ნიშანია კიდევ იმისა, რომ მოსკოვი სერიოზულად ემზადება საქართველოს მომავალი პატრიარქის გამორჩევისთვის. Ჩვენ ვიცით, რომ გამორჩეული ყავს შიო მუჯირი, რომელსაც ასევე აჩუქა დოქტორის ხარისხი რამდენიმე წლის წინ და ზუსტად იგივე გააკეთა ახლა ანდრეი გვაზავასთან მიმართებაში. Რატომ აკეთებს ამას რუსეთი? Იმიტომ, რომ რამდენიმე კანდიდატი ყავდეს, რამდენიმე ვარიანტი ყავდეს, რომელიც უფრო ხელსაყრელი იქნება კონკრეტული მომენტისთვის, მას დაუთმობს საქართველოს პატრიარქის ტახტს. Როგორც ჩანს, რუსეთის ეკლესია ცდილობს, რომ ყველა ის პირი, რომელსაც ის მეტნაკლებად თავისთვის სანდოდ მიიჩნევს პოსტპატრიარქისეულ ეპოქაში, ბოლომდე იყოს მასთან დაკავშირებული ყველა თვალსაზრისი და მათ შორის თავისი სამეცნიერო ხარისხითაც. Mitropolitis rusul enaze datsuli disertatsiis tema Vanis kvabebi iqo. Analitikosebi amboben rom Andreea Guazava pirveli ar aris vins kharisxi rusetshi daitsva. Tumtsa gansakutrebit Ukrainashi mimdinare omis fonze Goris episkoposis mier Moskovshi datsuli disertatsia samartsqinoa. Ekspertebistvis gaugebaria ratom tsavida kharisxis misaghebat Andreea Guazava Moskovshi, rodesats amis shesatsrebloba sakartveloshits khonda. Mishlovani momenti is aris priya samtsukharo albat kartuli vtkvat samtsukharo ვისთვის რომ როგორც Andreea Guazava ასევე შიო და ასევე სხვა ღვთისმსახურები რომელთაც პირდაპირ საგანმანათლებლობული აქვთ მოსკოვთან მოსკოვის საპატრიარქოსთან კიდევ ერთხელ მიანიშნებს იმას რომ ქართული მართლმადიდებელი ეკლესია თავისი განათლებით თავისი მსოფლმხედველობით ვერადავერს სცილდება მოსკოვს და კვლავ ცდილობს იყოს თუნდაც საეკლესიო საკითხებში მისი მიტროპოლია. Ამზადებს თუ არა რუსეთი Andreea Guazavas საქართველოს პატრიარქობისთვის. Ეს ახლა მთავარი კითხვა. დისერტაციის თემა კი ვანის ქვაბების შესახებ ჯერ არც რუსულ და არც ქართულ ენაზეა ხელმისაწვდომი. Არადა ვანის ქვაბები მერვე მე-16 საუკუნეების ქართული ხუროთმოძღვრებისა და კულტურის გამორჩეული ძეგლია ისტორიულ სამცხეში. ჩვენ ინფორმაციით გამოქვაბულების კომპლექსი ახლა სავალალო მდგომარეობაშია და ნაცვლად იმისა, რომ საქართველოს საპატრიარქო ძეგლის რეაბილიტაციით დაინტერესებულიყო მიტროპოლიტი Guazava მოსკოვში ჩავიდა და სამეცნიერო ხარისხი ოკუპანტის სახელმწიფოსგან მიიღო.